ამ კვირაში აისეტმა საპენსიო კანონში დაგეგმილი ცვლილებების მიმოხილვა გამოაქვეყნა, სადაც აღნიშნულია, რომ საპენსიო კანონის ცვლილებების პროექტი სახიფათოდ ცუდია, ამცირებს გამჭვირვალობას და რისკის ქვეშ აყენებს მილიონ ნახევარი ადამიანის საპენსიო დანაზოგს. არგუმენტებს გვეტყვის ჩვენი პირველი სტუმარი, რომელიც პოლონეთიდან ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, აისეტის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი თორნიკე სურგულაძეა ჩემი პირველი სტუმარი დღეს. მოგესალმებით თორნიკე, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი ზუსტად აი ამ ცვლილებებით და რომელი ცვლილებები აქცევს აი ამ კანონს სახიფათოდ ცუდად მოქალაქეებისთვის. მოგესალმებით, მიბესალმები მაყურებელს და მადლობას ერთ მოწვევისთვის. მოკლედ აქ არის ძირითადად სამი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ყურად აღებია, რომ გაუმახლოთ ყურადღება. პირველი და უმნიშვნელოვანი ცვლილება არის, რომ კანონის ძალაში შესვლამდე მოხსნებათ არსებობდა ორი საბჭო, ეს ხო საინსტიტუციო და სამთვალყურეო საბჭოები, რომლებიც ახლა ერთიანდებიან და საბოლოოდ მივიდა ერთობლივ მართლობით საბჭოს. თუმცა მნიშვნელოვანი ის არის, რომ მართლობით საბჭოს წევრებს თუ მანამდე ამ წევრებს, საბჭოს წევრებს, მანამდე არსებულ საბჭოს წევრებს დააკომპლექტებდა და ირჩეოდა პარლამენტი, ახლა ერთპიროვნულად დააკომპლექტებს მხოლოდ პრემიერი, რაც გარკვეულწილად პროცესებს ძალიან გაუმჭვირვალეს ხდის და იზრდება რისკი სუბიექტურად დანიშნული კანდიდატებისა, პრემიერის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინტერესების გამტარებელი კანდიდატები შეიძლება აირჩეს და ეს არ იყოს მხოლოდ პროფესიონალისტთა დაყრდნობით ეს განმეორებული გაცხადება. და ეს საბოლოო ჯამში აისახოს უკვე ინვესტირების გადაწყვეტილებებზე, ხო? აქ ხედავთ სწორედ აი ამ ყველაზე მთავარ რისკს ამ პირველ ცვლილებასთან მიმართებით. ცხადია, ანუ გაუჭვირვალობასთან ერთად მოდის უკვე აქ საინოციო რისკებიც, თუ რა სახის პროექტებში შეიძლება შემდგომ უკვე განხორციელდეს ინვესტიციები და სწორედ ამაზე ვისაუბრებ. მეორე ცვლილება სწორედ ამას შეეხება, რომ 2025 წლის 1 იანვრიდან შესაძლებლობა მისცემოდათ გარეაქტივების მართველებს, რომ ემართათ ეს დაგროვილი ფული, აკუმულირებული ფული საპენსიო სააგენტოს მიერ, და ამ გარეაქტივების მართველებს თვითონ ადამიანები, ინდივიდები ირჩევდნენ, უნდა აერჩიათ 2025 წლის 1 იანვრიდან, თუმცა ეს შესაძლებლობა ზეშენთან არჩევნების თავისუფლება ეზღუდებათ უკვე და გარეაქტივების მართველები ვეღარ ჩაერთვებიან ამ პროცესში. გარკვეულწილად ეს ცხადია შეამცირებს კონკურენციას კაპიტალის ბაზარზე და კაპიტალის ბაზრის განვითარებას ასევე შეასუსტებს და ფაქტობრივ მთელი ეს რესურსი აღმოჩნდება უკვე ამ მართლობის საბჭოს ხელში, რომლის წევრებსაც უკვე აღნიშნეს, რომ პრემიერი დანიშნავს და ამ მთელ რესურსებს გარკვეულწილად მიმართავენ. არი რისკები, რომ მიმართონ ისეთ პროექტებში, რომლებიც ალბათ მთავრობისთვის იქნება შესაძლო მთავრობის ხელს აპრელი იყოს. და ასევე მესამე და ერთ-ერთ კიდევ მნიშვნელოვანი ცდილება, რაც განხორციელდება კანონის ძალაში შესვლის შემდეგ, არის, რომ იზრდება ლიმიტები და ეს ლიმიტები ეხება, მოკლედ მან იყო ესეთი არგუმენტი, რომ უგება ამ ინვესტიციებიდან, რა ინვესტიციებს ინვესტიციებშიც მანამდე დებდნენ ხანხას, ვერ ფარავდა მიმდინარე ინფლაციას და შესაბამისად რეალური უგება იყო უარყოფითი რამდენიმე წლის განმავლობაში, წინათლებში. ამიტომაც საჭირო იყო დივერსიფიკაცია არსებული პორტფელის, უფრო მეტ დივერსიფიკაცია და შესაბამისად ესეთ ცვლილება შემოვარდა კანონის მიღების შემდგომ, რომ დაბალ რისკიან, ესე იგი ეკოცოლო კონსერვატიულ აქტივების 15%, მანამდე 0 იყო, საშუალო რისკიანის 20, მანამდე 15% იყო, ხოლო მაღალ რისკიანის 25%, მანამდე 20% იყო შესაძლებელი. ამ აქტივები, ესე იგი ამ პროცენტების ინვესტირება შეიძლება ეკოცოლო მსხვილ პროექტებში და ასევე კანონში არ არის დაზუსტებული, ესე ნახსენები სხვა სხვა პროექტები, რომელიც არ არის კარგად განმარტებული და ხადია ტოვებს მაინპოტს საშუალებას, ანუ შეიძლება ეს რა შეიძლება იყოს სხვა პროექტი, არ არის დაკონკრეტებული სხვა პროექტი, შეიძლება იყოს სამთავრობო პროექტი, ეს შეიძლება იყოს სესხის სახით გასემული, ნუ სესხის სახით როცა გასემს ორგანიზაცია თანხას, ნუ გარკვეულწილად ემსხვერება კომერციულ ბანკს და შემდგომ მას სხვა სახის რეგულაცია სჭირდება, ამიტომ საპენსიო სააგენტო ამ მსგავსად არ რეგულირდება, არ ვიცი ეს რამდენად მოირგება მიმდინარე მის ფორმას.
Ну, ეს ყველაფერი და იმის გათვალისწინებით, რომ საბჭოს წევრები ნიშნავენ მხოლოდ და მხოლოდ პრემიერის ერთპიროვნულ გადაწყვეტილებით ძალიან გაუმჭვირვალოს ეს პროცესებს, იზრდება კორუფციის რისკები, იზრდება რისკები, რომ ეს თანხები გაიცეს მაგალითად გრანტების სახით მთავრობასთან დაახლოებულ ბიზნესებზე და საბოლოო ჯამში, როგორც თქვენ ახსენეთ, შეჭობდა 1,000,000 ადამიანი გადაყენებული ამ საპენსიო სისტემაში და 4.9 მილიარდი ლარი არის უკვე აკუმულირებული და ეს თანხა რა თქმა უნდა ყოველდღე იზრდება და გარკვეულ რისკების წინაშე დგას აღნიშნული რესურსები. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. აი, ისედაც რომ შევხედოთ, თქვა თვითონ აი ამ საპენსიო რეფორმას, ხო თავიდანვე როგორც იყო, თქვა ჩაფიქრებული, ხო, ახლა რეალურად ისე გამოდის, რომ არჩევანი მოქალაქეს არც ერთ ეტაპზე აღარ აქვს, ხო? მას არ შეუძლია სისტემიდან გავიდეს, მას არ შეუძლია, ესე ვთქვათ, კონკურენცია გაზარდოს და ვთქვა, კერძო მართველებს მიმართოს, ხო? აი ეს ვთქვათ, რა გავლენას ახდენს მთლიანად აი ამ სისტემაზე, ესე ვთქვათ, და რა უნდა იყოს ამ სისტემის მთავარი ამოსავალი? უნდა იფიქროს მან მომგებიანობაზე, თუ უნდა იფიქროს იმაზე, რომ თანხა რეალურად შეუნარჩუნდეთ პენსიონერებს და მათ რეალურად პენსიაზე გასვლის შემდგომ ხელმისაწვდომობა ქონდეთ აი ამ საკუთარ თანხაზე, ხო? იმიტომ რომ ეს ხელმისაწვდომობაც მათთვის შეზღუდულია, ამ ნაწილშიც მათ არჩევანი არ აქვს, ხო? აუცილებლად საპენსიო ასაკის დადგომის შემდგომ აქვს შესაძლებლობა უკვე გაიტანონ ეს თანხების სისტემიდან. ეს არ დაღნიშნეთ, რომ თავისუფლების ხარჯზე ძალიან უმცირდება მოსახლეობას, ფაქტობრივად არც ერთ ეტაპზე უკვე თვითონ გადაყოლის მიღების პროცესში აღარ ერთვება. და ნუ ცნობილი ეკონომიკური წევრების მიხედვით, რომ როდესაც თავისუფლების აქვს რომ მცირე თავისუფლების ხარისხი გაწყობის მიზნის პროცესში, მით უფრო დაბალია მოსალოდნელი კეთილდღეობა საზოგადოების. ასევე მეორე საკითხი, რა თქმა უნდა, თანხის უკან დაბრუნება ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ისეთ პროექტებში განხორციელდეს ინვესტიცია, რომ გარკვეულ უგებას მივიღოთ. როგორც მანდ ახსენე, მინიმუმ ინფლაცია მაინც უნდა დაიფაროს, ხო? რეალური ისე და მივიღოთ ამ ფონდებში, ამ ჩვენს პორტფელებიდან. თუმცა ეს ინვესტიციები უნდა განხორციელდეს ისეთ პროექტებში, რომელიც მოგცემს უგებას და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ თავრობის კეთილდღეობაზე მორგებული, ეს უნდა იყოს მორგებული ხალხის კეთილდღეობისკენ უნდა იყოს მიმართული და ნუ გარკვეულ რისკები, რადგან უკვე ვისაუბრე, ეჭქვეშ შეაყენებს ამ თავარ მიზნას, რომ ამდენად შეძლებენ საბოლოოდ უკვე 20-30 წლის შემდეგ საპენსიო ასაკის მიღწეული ადამიანი ამ თანხის დაბრუნებას უკან, არა თუ რეალური ზრდით, არამედ საერთოდ თუ შეძლებს, ან შეიძლება დაკარგოს კიდეც გარკვეული თანხები, ნუ ეს როგორც ხო 90-იან წლებში ხო შეიძლება მსგავსი შეები გამეორდეს. ასევე თორნიკე, როგორ ფიქრობთ, რამდენად ესმით თავად დამზოგველებს აი ეს რისკები, რა რისკები ამდენ შეიძლება მივიდეს მთელი ეს სისტემა და უკვე მათი კონკრეტული ფული, რამდენად ესმით, რომ ეს არის რეალურად მათი კონკრეტული ფული, ხო? იმიტომ რომ აი ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ანგარიშვალდებულება ზუსტად უნდა მოდიოდეს ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში სწორედ დამზოგველებისგან, რომ ისინი მეტად იყვნენ ჩართულები ამ ფულის მართვაში. თუმცა როგორც უკვე ვახსენეთ, ისე იკეტება სისტემა, რომ დიდ ბევრი ბერკეტი მათ რეალურად აღარ რჩება საკუთარი თანხების მართვის. დიახ, სამწუხაროდ ამ ცვლილებებმა დიდი ყურადღება საზოგადოების მხრიდან შემეძლო ვერ მიიქცია. აი ეს ნუს განპირობებულია იმით, რომ ქვეყანაში მიმდინარე სიტუაციაში აგენტებს თუ რუსული კანონით ხო აგენტებთან დაკავშირებულ კანონმა ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია და შემდეგ უკვე ამ დამატებითმა საპარლამენტო საკანონმდებლო ცვლილებებმა ინი დრესიანტლეზე იმდენად ვერ გამოვიდა, იმიტომ მთელი დღის ეს რიგი როგორც ახსენე რუსულ კანონს აქვს დაკავებული. ამიტომ ჩემთან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა გაიაცნობიან, რომ არსებობს სხვა საკანონმდებლო ცვლილებებიც, რომელიც პარალელურად მიმდინარეობს ამ რუსულ კანონთან ერთად.
და სამწუხაროდ არ ჩანს ზედაპირზე არამოდის იმდენად და ხალმოსაზრდობა არ აქვს სხვადასხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი გონია მის გაუცხადებელ ცნობა, როგორც არის ეს საპენსიო ცნობა, მანამდე იყო ოფშორებიც, ხო, ნუ ნაკლებად მიქცეთ როგორც ყურადღება, გვესმის რომ ზან არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ეს რუსული კანონის საკანონმდებლო ცნობა, მაგრამ ძალიან დიდი რისკების წინაშე დგება არსებული პორტფელები, სამზარეულობის შემოსავალი და თქვენია რომ ყველა ადამიანი უნდა აქტიუროს, რა შეიძლება გამჭვირვალე გავხადოთ ეს პროცესი. კი ბატონო, და თორნიკო, სულ ბოლო მომენტი ცხადი არის, რომ ახლა საპენსიო ფონდი შეიძლება პირდაპირ ინსტრუმენტად კაპიტალის ბაზრის განვითარების არ მოვიაზროთ, ეს გასაგებია, მაგრამ თქვათ ის, რომ კაპიტალის ბაზარიც არ არის განვითარებული ჩვენს ქვეყანაში სათანადოდ, აი ესეც არის თუ არა ამ გაუმჭვირვალობის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი კომპონენტი და ვთქვათ კაპიტალის ბაზრები უკეთ რომ იყოს განვითარებული, ეს მოიტანდა თუ არა თავი სიმხრივ რაღაც ცოტა უფრო მეტ სინათლეს შემოიტანდა თუ არა თავად ამ თანხების ესე ვთქვათ განკარგვასთან დაკავშირებით. სადი განვითარებული კაპიტალური ბაზრები მეტად გამჭვირვალეს გახდიდა პროცესებს, თუმცაღა ნუ გარე აქტივების მართლობის შეზღუდვით კიდევ უფრო ვაფერხებდა დროში უწევთ კაპიტალური ბაზრის განვითარების პროცესს და შესაბამისად ასე რომ გვიან განვითარება კაპიტალური ბაზრები მიიქცო მეტად დაიწელება ეს გამჭვირვალობის და ეფექტიანობის პროცესებს. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე ამ საინტერესო პასუხებისთვის.